დაპირისპირება ქართული ოცნების ასპინძის რაიონულ ორგანიზაციაში კონფერენცია, რომელზეც პარტიის დელეგატებს ორგანიზაციის თავმჯდომარე უნდა ერჩიათ, ჩაიშალა. დელეგატებს კენჭი ორ კანდიდატისთვის პაატა მაისურაძისა და მამუკა მელიქიძისთვის უნდა ეყარათ ხმაური დარბაზში პაატა მაისურაძის მხარდაჭერების გამოჩენას მოყვა, რომლებმაც კონფერენციის მონაწილეებს ხდომის გაგრძელების საშუალება არ მისცეს. მაისურაძის მხარდაჭერებმა მეორე კანდიდატი მამუკა მელიქიძე ნაციონალურ მოძრაობასთან ალიანსში დაადანაშაულეს. ხდომაზე შეჩლებს პრეტენზიები კონფერენციის დელეგატებთანაც ჰქონდათ. პაატა მაისურაძის მხარდაჭერების განცხადებით კონფერენციაზე დამსწრენი ქართული ოცნების წევრები არ იყვნენ და მათ დელეგატობის დამადასტურებელი მოწმობები გაყალბებული ჰქონდათ. შემოგვიყვანეს მოტყუები, ბავშვი გაჭყლიდეს კარებში, ქალი ცუდად არის, დააფიქსირე ბავშვი რა დღეშია, ხვალ ვიქნა ბიძინა ივანიშვილთან. ერთი მას უთხრა მრავალშვილიანი დედა. თუ ისე გამოგვიშებს ბიძინა ივანიშვილი, მე ვილაპარაკ. ოცნება არ გინდათ, ნაციონალებო შემოპარულებო. თუ ნაციონალები გვინდოდა აგერ ყვანან, დაანებეთ ამ ბექაურს თავი მაშინ. ძალიან კარგი ბიჭია, ასპინძელი ბიჭია და ბექაური იქნება ისევ. ენდობა ის კაცი. როგორ ვერა შემოვეჭვეჭვედი მე ვეყარები. არა ღია ის ანკეტები არჩევნებამდე შევსებული ანკეტები დაიკარგა და გუშინ გაწევრიანებული ხალხი გებუდობდა მონაწილეობას. და აქედან გამომდინარე ხალხის რეაქცია იყო შესაბამისი. ქონდა ვარჩენდი და დაუდექით ბიძინას, რომ სწორგზაზე დამდგარიყავით. შემოგვიბრუნდნენ ისევ ნაციონალები, ჩუმად შემოიპარნენ. ჩუმად რომ დაგვრცინიან თან ქუჩაში გვაშაყირებენ, რომ ნაცოცნებები ვართ. ხვალ ეს 10 მრავალშვილიანი დედა წავალთ ბიძინა ივანიშვილთან. თუ კი ბიძინა ივანიშვილმა ჩვენ არ დაგვაკმაყოფილა, როგორც ამ ხალხს, ამ რაიონის ხალხს სჭირდება და გულზე ფეხი დაგვაბიჯა იმამაც და სულში ჩაგვაფრუთხა ბოდის გიხდით ამ სიტყვაზე, მაშინ ჰალალი ყოფილა ამ ოცნები ნაციონალებისთვის. ჰალალი იყოს მაშინ. ესენი არ არიან ქართული ოცნების წევრები, არც პარტიაში არ არიან გაწევრიანებული, უბრალოდ მოვლენ რაღაც ადამიანების ჯგუფი, ქალების, რომლებსაც უნდა კონფერენციის შაშლა და სხვა მეტი რა უნდა გითხრათ.